მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ არ დაიდარდოს ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმრები ყველა თაობის საყვარელი შემსრულებელი ჩვენი ლელა ჩვენი პრიმადონა ლელა წორწომი აგვესტუმრა ეს სტუმრა არ დაიდარდოს და ჩემს საავტორო გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ჩვენი მამულიჩა მოგესალმებით მივესალმებით ჩვენ სტუმრებს მოგესალმებით დღეს დაპრემიერდება ახალი სიმღერა ჩვენს ტალღაზე რომელიც სპეციალურად ლელასთვის შეიქმნა და ნუ თავისთავად დღეს ასევე ვისაუბრებთ იმ კონცერტზე რომლისთვისაც ვემზადებით ხო რომელიც გამართება 4-ში მოგესალმებით პირველად ხარ ხო რიგში დღეს არ მოგიწევთ ლელასთან ერთად მოხვედი მამულიჩა თორე ისე სულ რიგში დგას ხოლმე აქ ეგეთია ჩვენი ბედი მივესალმები რადიო არ დაიდარდოს მსმენელებს დღეს შედგება ახალი სიმღერის პრემიერა, რომელსაც ესე ელოდებით. მეც მაინტერესებს, როგორი გამოხმაურება ექნება ამ სიმღერას. ამ სიმღერის ავტორი გახლავთ რილიკო ნემსაძე, ტექსტი ირინა სანიკიძის. არანჟირება ჯგუფი ნონსტოპი და პაპუნა შარიქაძე ასრულებს როიალის პარტიას. კლიპი გადაიღო რეჟისორმა ნესტანსინ ჯიგაშვილმა. ოპერატორი ბუდა, ძალიან მაგარი ოპერატორი, საქართველოს ერთ-ერთი საუკეთესო ოპერატორი და მოკლედ ძალიან ველოდები. ეს გამოხმაურებებს დღეს საღამო 7 საათზე კლუბში რუფი შედგება ამ კლიპის დახურული ჩვენება. და ლელა შემდეგ უკვე YouTube არხზე აიჭვირთება, ხო ეს? ეს ოფიციალურ გვერდზე. ამის 10 საათზე აიჭვირთება ჩემს YouTube გვერდზე ეს კლიპი და უკვე შეიძლება ნახვა. სიმღერას ახალწოდებით წამიყვანე სიყვარულთან, ხო მასია. მაინტერესებს ერთი სული მაქვს როდის გავაჟღერებ ჩვენს ტალღაზე ამ სიმღერას და აქვე რაც შეეხება კონცერტს, მე როგორც ვიცი, ესე იგი A კატეგორიის ბილეთებს ვინ შეიძენს, იყო ესეთი სიახლე, რომელსაც ჩვენ ვაცნობდით ჩვენს რადიო მსმენელებს, ვინ შეიძენს, ესე იგი მათ რაღაც გარკვეული სურპრიზი ელოდებათ, ხო მასია, ანუ მაისური, კი ბატონო, ანუ ძალაშია ისევ, ხო? რა ხდება ბილეთებზე, როგორ ვემზადებით კონცერტისთვის? ნუ, კონცერტისთვის ძალას არ ვიშურებ. ესე იგი, პირდებით ძალიან მაგარ შოუს. რა საკამდე ჩაგვიოიძახიან ხოლმე, რა საკამდე ჩაგვიტარებიან. ჩვენ ახლა ისედაც მიჩვეულები ვართ, ანუ ყველა კონცერტი განსხვავდება ერთმანეთისგან. ყველასგან განსხვავებული კონცერტი იქნება ძალიან მაგარი შოუ, რა. შოუ პროგრამა კოსტუმირებული, კოსტუმირებული თავისი მოცეკვავეებით, მონაწილეზე ცალსაკე გეტყვით, ყავს მოწვეული სტუმრები, ძირითადი ნონსტოპ ბენდი იქნება. გვეყოლება მე დუეტები, სტეფანე დუეტი ჯორჯია, ნოდიკო ტატიშვილი, მოცეკვავეთა დასი, თეა დარჩიასი, თედასი და ირაკლი ფიფიასი, მე სტუდიო, ჰიპ-ჰოპის განხრითაც იქნებიან ესე იგი მოცეკვავეები, მოწვეული სტუმრები გვეყოლებიან მუსიკოსები. GMS Lite იქნება თავისი განადებით DJ Holy Molly-სთან ძალიან საინტერესო ელექტრონული ვერსია გაიჟღერებს სიმღერებს ახლა არ ვიტყვი წინასწარ არ გვინდა ხო რაღაცა 100 კილოვატი დაახლოებით აპარატურა იქნება ჩვენი მეგობრის კენა მამედოვის უცხოელი ხმის რეჟისორები ჩამოყავს რომელმაც იმუშავებენ იმაზე რომ სპორტის სასახლეში ჟღერადობა იყოს ძალიან კარგი და იქნება კიდევაც და რა ვიცი ველოდებით ჩვენ დიდ არმიას თაყვანისმცემლების და ეჭვი ამეპარება რომ სპორტის სასახლეში 4 ოქტომბერს მეთან თბილისობა იწყება სპეციალურად შევარჩიეთ ეს პერიოდი იქნება ძალიან ბევრი ხალხი ამაში ეჭვიც არ მეპარება და რაც თავარია მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ქალაქ თბილისის მერიას პირადად ქალაქის მერს კახი კალაძეს ასევე იმ ადამიანებს, ვინც ძალიან გვერდში დამიდნენ, უბრალოდ არ გვაძლევენ იმის საშუალებას, რომ მათი სახელები და გვარები გავაჟღერო, მაგრამ უღრმესი მადლობა, იმიტომ რომ მათ გარეშე ეს კონცერტი ვერ შედგებოდა, იმიტომ რომ ეს საკმაოდ ძვირად ღირებული კონცერტია, სხვანაირად ვერც გამოვა, რა თქმა უნდა და მაქსიმალურად ეს იქნება ძალიან ხარისხიანი. ცე ყველა კონცერტის წინ, ეხლა აი ესეთი მასშტაბური მე-6 კონცერტია, იმიტომ რომ 3 ფილარმონიის დიცა კონცერტო დარბაზში მაქვს ჩატარებული და ეს იქნება მე-3 სპორტის სასახლეში. და ყოველთვის იცი მართალი რო გითხრა თან ახლავს ხოლმე ამას საოცარი ღელვა იმიტომ რომ გინდა რომ იყოს გამორჩეული ყველასგან და კონცერტებისგან შორის ხო შემიძლია თამა თქვა რომ კი ეს იქნება გამორჩეული იმიტომ რომ ჟღერადობა იქნება აბსოლუტურად სხვა სცენაც იქნება ესეთი მასშტაბური ძალიან დიდი დისკოტეკა იქნება. და ჩვენი ჰოლდინგი არის რადიო პარტნიორი მე. კი, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. რადიო ფორტუნა ჰოლდინგი ძალიან დიდი მადლობა ყველა მხარდამჭერს ექსკლუზივი აქვს ტელეკომპანია TV პირველს დიდი მადლობა მათ და სხვა ყველა ტელევიზიას ვინც გვერდში მიდგას ვინც ესე თქვა გააჟღერებს და გაახმოვანებს იმას რომ მე მაქვს 4 ოქტომბერს კონცერტი მომიწევს სხვადასხვა გადაცემებში მისვლა და ასე რომ ძალიან დიდი მადლობა ყველას ამ ხარდაჭერისთვის მაქსიმალურად ვეცადეთ ესე იგი ბილეთები ყოფილიყო იაფი რომ ყველა ადამიანს შეძლებოდეს ამ კონცერტზე მოსვლა, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ თავარი მედუეტეები ამ კონცერტზე იქნებიან ხალხი, იმიტომ რომ ყველა სიმღერა ისიან, მე მგონი, გავაჟღერებთ. და ლელასთან ერთად იმღერებენ დარწმუნებული ვარ. მე ვფიქრობ, რომ ვინც ამ კონცერტზე მოვა, ადგილზე ვერ დაჯდება. ეს ხდება ხალხი ტრანსპორტის შესაძლებლობებში კი. არეალი იქნება საცეკვაო. აძლევთ საშუალებას კი ბატონო, სპორტის სასახლე ისო ვიცეკონდა იმღერონ ლელასთან ერთად. გაერთონ ლელასთან ერთად. ხა ფილარმონიაში როცა ტარდება კონცერტი, ხა ფილარმონია არის ერთადერთი სივრცე, სადაც პოპ-მუსიკოსი ატარებს კონცერტს, ხო, საკონცერტო საკონცერტო დარბაზი, ესე ქვია. შესაბამისად, რაოდენობაც და ფასიც არ გაძლევს იმის საშუალებას, რომ დაუშვათ დაბალი ფასი დაატო. სპორტის სასახლეში შევძელით ესე, იმიტომ რომ რაოდენობაც ბევრად მეტია, 10 ჯერ უფრო მეტია რაოდენობა, რაც ეტევა ფილარმონიაში და შესაბამისად მოგვეცა იმის საშუალება, რომ უფრო დაბალი ფასი დაგვედო, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან ბევრს უნდა მოსვლა ამ კონცერტზე და შესაბამისად მათ თითქმის ყველა ფასის ბილეთი დახვდებათ და ხო, ეს იქნება ისეთი ძალიან ენერგიული კონცერტი და და სპორტის სასახლეც მისცემს საშუალებას იმის, რომ იცეკონ იმღერო შენთან ერთად. ნუ ფილარმონიაში ცოტა მაინც შეუძლებელია. კი, მახსოვს. კი, მახსოვს. ეხლა წარმოვიდგენია, იმიტომ რომ ეხლა მეტი საშუალება არის და ყველაფერი წინ წავიდა და ანუ ყველაფერი გაძლევს იმის საშუალებას, რომ ეს იყოს უფრო სანახაობრივი. და უფრო უკეთესად გაჟღერდეს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სპორტის სასახლე ეს არ არის საკონცერტო სივრცე და ანუ მაღალი თაღი აქვს და ანუ ხმის პრობლემა არის და ამიტომაც ჩამოვიყვანეთ ჩვენ უცხოელი სპეციალისტები ჩამოყავს გასახმოვანებლად რომ ეს ყველაფერი ანუ დისბალანსი არ იყოს, დისკომფორტი არ იყოს და მინიმუმამდე რომ დაიყვანონ რა. ხო, ამიტომ მოკლედ ესე იგი წლის კონცერტი გველოდება წინ. მე ვპირდებით ვისაც შემიგჯერათ რომ ეს იქნება ძალიან მაგარი კონცერტი რა და რა ვიცი ეს ახალ სცენას ვაშენებთ ფაქტიურად არ იქნება ეს ჩვეულებრივი სცენა მაგრამ ახალ სცენას ვაშენებთ პრინციპში ლელასთან ლელასთან ხო ნუ ახლა პრინციპში ყველა კონცერტის სიახლეებით არის და ყველა განსხვავდება ერთმანეთისაგან და განსხვავდება პრინციპში 11-ერთმანეთს არ გავს ახლა მე რაც მასოს კონცერტები რაც შემატარებია მართლა ერთმანეთს 11 არ გავს რაღაცა ყველას აქ თავისი ხიბლი და თავისი ესე თქვა რაღაცა მიმართა და ეს სრულად განსხვავებული იქნება მე როგორც მივხვდი მამულიჩანა გამომდინარე ეხლა რაც გვითხრა რომ ჩამოდის ხალხი ეს ახალი ჟღერადობა და ეს ყველაფერი ერთობლივად კი საკმაოდ განსხვავებული იქნება შევქმნით რაღაც გათამაშებები მქონდა ლელას პეიჯზე და 15 წამიან მუსიკალურ გოლებს დებდი და ერთი ორი დღე თავს ვიტეხავდნენ ვერავინ ხდებოდა რა სიმღერები იყო. სხვათა შორის A კატეგორიაზე რო ვსაუბრობდი ახლა მეც ბილეთებზე ჩვენ რო ვაცხადებდით აი ყოველდღიურად შოუ ბიზნესის ამბებში და დღემდე ცხადება ძალიან ბევრმა დაგვირეკა და ვკითხა რომ მართლა ესეა რაღაც A კატეგორიის ბილეთს თუ შევიძენ იქნება ხო იქ მაისური ლელას გამოსახულები და სწორედ მაგითო და გავაკონტროლებთ რომ სხვა მარცა იყოს ის კამიდან. კი კი აუცილებლად საიუბილეო კონცერტი არის. ყველაზე მნიშვნელოვანი. მე ამ წელს გავხდი 50 წლის და მე 25-ის. ჩვენი ფორმაში ხარ საერთოდ არ გეტყვა. მე 25-ის ვარ, მაგრამ ესე ძალიან უსამს თავის ასაკს ხაზს და მე მგონი რაღაცა პრობლემები. 25 ხარ. აი პატარა რომ ხარ, მამულის რიგში იმიტომ გეხარ ხოლმე. ხო, მაგიტო ვარ ხოლმე, ნაყინით ხელში. ხოლი მოვთან ერთად. ნაყინი ჰოლი მოლი. ხო და მოკლედ ესეც ქვია კონცერტს ველა 50 და იცი რა არის ხა 50 შეიძლება ვიღაც ძალიან ბევრი ხა მე რო ვიყავი პატარა 50 წლის მე გქონდა ცოცხალი როგორ არის მეთქვა. კი ვარ ჯანზე. აი მაინც გაგვაცილი. შენი რა ძალიან კარგად გძავდა. სოციალური დამოკიდებულება. დავიწყე და 25 წლის გოგოს ორგანიზმი გაკო მითხრეს და ასე რა. ძალიან კარგი. ალბათ ვარ მოკლედ ენერგიულად ჯანზე ვარ. რაც თავარია ძალიან მიხარია რომ ვარ ესეთ მუშაობ მდგომარეობაში და ვაკეთებ ყველაფერს იმისთვის რომ მაყურებელმა ისე ამონოს და იცი რა არის მე ყველა ფეხის ნაბიჯზე ხვდები რომ მიფასდება ეს შემის რომ არ არსებობს ეს არის აქსიომა ადამიანი რომელიც შრომობს იმას რომ მიფასდება და ძალიან კარგად ხედავს ამას მაყურებელი პირველი დაფასება კი ეს არის მსვენელი და მაყურებელი ეს ვიღებ იმ დარბაზიდან იმიტომ რომ ფაქტობრივად აი ბოლო საკლუბო კონცერტები რაც არის მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე რომ მაყურებელი ახლოს მოუშვათ ჩემთან რომ ანუ შეხებითაც კი ვეხები ხოლმე მათ იმიტომ რომ ეს კიდე სხვა ენერგიას მაძლევს სხვანაირად ტვირთავს და უფრო კარგი შეგრძნებებია უფრო სხვანაირად იმღერება იმიტომ რომ შესაძლოა სხვა მღერის სიმღერას ერთნაირად არასდროს არ მღერი და შესაბამისად როგორ ენერგეტიკასაც ჩადებ იგივე სიტუაციაში მაყურებლისგან. მადლობა უფალს ამისთვის და მადლობა ჩემს მაყურებელს რომ ჩემ კონცერტზე ყოველთვის გადავსებულია ხოლმე. არ აქვს მნიშვნელობა რა ლოკაციაზეა საუბარი. ასე რომ მე ძალიან מחარებს და ბედნიერი ვარ იმით, იმიტომ რომ ეს არის მთავარი არტისტისთვის იყოს მოთხოვნადი ყავდეს ძალიან ბევრი მაყურებელი, ბევრი მსმენელი და იყოს შეფასებელი. და სწორედ ეს არის კი ბატონო სტიმული იმისა რომ შეიქმნას ახალი და ბევრი კონცერტები გაკეთდეს და ასე შემდეგ და ეს ერთ-ერთი ახალი სიმღერა მოკლედ რომელიც შეემატა ლელა წურწომიას რეპერტუარს რომელიც თავისთავად კონცერტზეც გაჟღერდება ხომ ასე ამი ყვანე ფოტოშორის ეხა გამოვახსენეთ ბოდიში გაწოდილი ტექსტი ლელას პეიჯზე ამ სიმღერის და მე დარწმუნებული ვარ ну ისედაც სხვა სიმღერებზეც ესე იქნება მაგრამ აი ამ სიმღერას კონკრეტულად ისეთი ტექსტია ფანტასტიკური ტექსტი ირინა სანიკიძის რომ მთელი დარბაზი იმღერებს ვაქვეყნებთ ამ ტექსტსაც ლელას პეიჯზე გამოქვეყნდება დღეს და აგრეთვე კიდე ერთი სიტყვით მინდა გითხრათ რომ გავდივარ 15-ին ახლა ჩემ კლუბური კონცერტები გაჩერებული მქონდა სპეციალურად და 15-ში მივდივარ რეგიონში ყაზბეგობაზე გავდივარ 2019 კი ბატონო lela turtumia non-stop-ი და სადაც მაკა ზამბახიძის მიიღეს მონაწილეობას 25-ში დღეს გავარკვევ ჩავდივართ მეჯვრის ხევში ოღონდ ჩვენ მეგობრებთან ერთად კოლეგებთან ერთად სადაც იქ სკოლაში მოვეფერებით ბავშვებს და 29-ში გვეკეთება წალტუბო ეს გარკვეული რეპეტიციები იქნება. რაიონებსაც ეხლა მოეფერებით და შემდეგ უკვე მოეფერებით იმ ადამიანებს აუცილებლად მთელი ჯგუფით მივდივართ ნონსტოპთან ერთად დიდი შემოადგენლობით. და მოკლედ ზარზე მივალთ 4 ოქტომბრამდე, სადაც უკვე პირველში ჩამოდიან ეს ხმის რეჟისორები, 2-დან დაიწყებენ სცენის აშენებას და 4-ში დავაგვირგვინებთ სპორტის სასახლეში. SMS-ები გამოიგზავნა, რამოდენიმე ამოვიკითხავ და შემდეგ უკვე დავაპრემიეროთ სიმღერა. იხარეთ და იბედნიერეთ ლელ ათენში როდის გიხილავთ კლავო. ესეთი SMS-ი გამოიგზავნა ათენიდან. ათენში? ათენში სასწაული კონცერტები ქონდა. ხო, ძალიან მაგარი იყო. ამ კონცერტის ორგანიზატორი იყო ჩვენი მეგობარი ავტო კაკაბაძე და მართლა არაჩვეულებრივი ორგანიზება გაუკეთა ყველაფერს და ძალიან კარგი კონცერტი იყო და ძალიან კარგ დარბაზში იყო, რაც თავარია. სავსე იყო მთელი დარბაზი და მიხარია რომ 1000 კაციანი დარბაზი იყო სავსე და მიხარია რომ კარგად დაამახსოვდა ჩემი კონცერტი ნახოთ როგორც კი იქნება ამის საშუალება ანუ დაიგეგმება და ლელა აუცილებლად და კიდევ ერთი რაღაცა მინდა ვთქვათ ამ ძალიან ხშირად წერენ ხოლმე და არაერთხელ ვთქვი მე ეს ჩემ პირდაპირ ჩარტობშიც ჩემს Instagram გვერდიდანაც გავაკეთე და Facebook გვერდიდანაც ძალიან ითხოვს კონცერტ ზუგდიდი მე ბოლო ძალიან მინდა რომ ჩავიდე ზუგდიდში და გამართო კონცერტი, მაგრამ არ არის არანაირი ინიციატივა კონკრეტულად აი ადგილობრივი მუნიციპალიტეტი იქნება მერია, იმიტომ რომ თუ კონცერტი არ დაგეგმა იქით ამ ხარე, მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ. შესაბამისად, იქიდან უნდა იყოს მოთხოვნა. მე მესმის რომ ხალხს ძალიან უნდა ზუგდიდი და ეხლა ძალიან ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ჩემი სამეგრელო, მე თვითონ დავამაყობ ამითი. და განსაკუთრებულად მინდა რომ ჩავედი ამ კუთხეში, მაგრამ სამწუხაროდ იქიდან არ არის არანაირი დაინტერესება. ანუ მე ვამბობ, ხო, ჯერჯერობით ორგანიზატორებზე მაქვს საუბარი. თუ ეს მოწვევა იქნება, დიდი სიამოვნებით აუცილებლად ჩავალ ზუგდიდში და ჩავატარებ კონცერტში და არა მარტო ზუგდიდში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რეგიონში ვიყავი ამ ბოლო დროს და მართალი რომ გითხრათ, ცოტა კი მიკვირს, რატომ არ მეხმაურება ზუგდიდი. ზუგდიდი. აჰა. რა ბედნიერი ვარ ამ კონცერტზე რომ ხვდებიო მანანო გწერს ჯაჭვაძე წარმატებებიო ლელა ძალიან მიყვარხარო ბევრი გულები მაგარია ლელა გაიხარეო ლელა გიყურებს და გვიყვარხარო იხარეთ და იბედნიერეთო წარმატებები კონცერტზეო Swatashori Zalian Beyuri Adamian Chamodi special or Tam concert. Savagarati, Zalian Beyuri Korean Chamodian, Swatashori some concertist. Stazan Mihari, Shirat Tabahom, Chem solo concert, Zalian Beyuri, Chemi Shemokwendabis, Gulshemat Garta, and it's a really Chamodian home, Europis. Სხვადასხვა ქვეყნებიდან არა მარტო ევროპის, ამერიკიდანაც, კანადიდანაც ყოფილა ესეთი. და ეხლაც მსგავსი ხდება, ესე იგი უკვე ვიცით. ძალიან კარგი. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მე მინდა ესე იგი გისო წარმატებები. დარწმუნებული ვარ მე 4-ში ვესტუმრები შენს კონცერტს. ხედავ როგორ წეკავსი. უკვე ხედავ. ხოდა დამაფიქსირეთ, დამაფიქსირეთ. სხვადასხვა გადაღება იქნებოდა, ძალიან ბევრი ადამიანი იქნება დაფიქსირებული ამ კონცერტზე. გაუხარდება მაყურებელს და მსმენელს, დარწმუნებული ვარ, ვინც გესტუმრებათ და მოდით დავაპრემიეროთ ახლა სიმღერა კიდევ ერთხელ. მე ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ სიმღერა სიმღერის ავტორი ლილიკონემსაძე ირინა სანიკიძე, არანჟერება ჯგუფი ნონსტოპი და პაპუნა შარიქაძე, კლიპის ავტორი რეჟისორი ნესტან სინჯიკაშვილი, ოპერატორი ბუდა. სიმღერის სახელწოდება წამიყვანეს. წამიყვანეს სიყვარულთან და კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენოთ, რომ დღეს 7 საათზე გაიმართება კლიპის პრეზენტაცია. პრესისთვის და მედიისთვის. კი ბატონო, და 10 საათზე უკვე ლელას ოფიციალურ YouTube არხზე აიტვირთება კლიპი, სადაც ვინც ესე იგი ვერ დაესწრება ამ კლიპის პრეზენტაციას, უკვე შეგიძლიათ იხილოთ ლელას ოფიციალურ YouTube არხზე. მე დღეს ასევე რუსში გაიმართება კონცერტი, სადაც ნონსტოპი მიიღებს მონაწილეობას და იქ მოსულ სათქოთ სტუმარს, რომელიც დღევანდელს ასაუბარი, მოსულ სტუმარს აუცილებლად დახდება საჩუქრად ჩემი ბილეთი. ბილეთი, რა მაგარია. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენი მსმენელი, ჩვენი მაყურებელი წავახალისოთ, იმიტომ რომ ხო ჭირდებათ ადამიანებს მოტივაცია ჭირდებათ და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყურადღება და სიყვარული იმ ადამიანების მიმართ, ვისაც უყვარ შენი შემოქმედება, იმიტომ რომ ის ყოველთ არ მონციხოთ, ყოველთ თუ სათო გადაიხდეს, ხო ესეა. მას უყვარ ხარ, გაფასებს. ამიტომ მეც თვლივალდებულად ჩემ თავს, რომ ამ ადამიანებს ახაც განსაკუთრებულად მოვეპარო დიდი მადლობა. საოცარი ესეთი სიურპრიზები მსმენელისთვის და თაყვანისმცემლებისთვის.